დამწუთებში მაცნობებენ, რომ შეხვედრა იწყება დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, გორის საკრებულოს დეპუტატები საზოგადოების წარმომადგენლებს ხვდებიან, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, თემა არის სტალინის ძეგლის დადგმა არ დადგმის საკითხი. თამარ ადვაძეს ვურთავთ თეატრში. თამარ, მოგესალმები და გვითხარი, რაზე იქნება კონკრეტულად დღეს საუბარი. Сафо демократиული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა ცოტა ხნის წინ დაიწყო. გეტყვით, რომ საკრებულოს დეპუტატები ხვდებიან რიგით მოქალაქეებს. შეხვედრის თემა არის ერთი: დაიდგას თუ არა სტალინის ძეგლი ქალაქში. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ორგანიზებით იმართება. ჩვენს გვერდით ახლა იმყოფება საკრებულოს წევრი ქალბატონი თამარ თედლიაშვილი და იგი უფრო კონკრეტულად მოგახსენებს, თუ რასთან დაკავშირებით იმართება შეხვედრა. თამარ, გისმენთ. მოგესალმებით. დღეს დაიწყო შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის უშუალო ინიციატივით გორის საზოგადოების ნაწილთან, რომელსაც აინტერესებს საკრებულოს წევრებისგან მოისმინონ მათი არგუმენტები იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომელი გადაწყვეტილების მიღებასაც აპირებენ ხვალ საკრებულოს ხდომაზე, და ასევე დააფიქსირონ მათი პოზიცია. ეს იქნება დადებითი თუ უარყოფითი, ჯერჯერობით ჩემთვის ცნობილი არ არის, ეს შეხვედრის მიმდინარეობის დროს გახდება უფრო ნათელი, და მათ სურთ, რომ ხდომის წინ გაგვესაუბრონ საკრებულოს წევრებს. თავად თუ ხარ მომხრე, რომ ქალაქში დაიდგა სტალინის ძეგლი? ჩემი პოზიცია ცნობილია, ძალიან დიდი ხნის წინ გავაჟღერე. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ საკითხის განხილვაც კი შეუსაბამოა თავისუფლების ქარტიასთან. მე, როგორც გაერთიანებული კომისიის ხდომაზე, ასევე ბიუროს ხდომაზე, თვითონ საკითხის ხდომაზე გატანასაც არ დავუჭირე მხარი, ანუ დღის წესრიგში მოხვედრას არ დავუჭირე მხარი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე ხალხის ხდომაზე სტალინის ძეგლის განთავსებას მხარს არ დავუჭერ. დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება გორის ახალგაზრდული დროას წარმომადგენელი კატო ქოთოლაშვილი. ის ასევე მოგახსენებს საკუთარ მოსაზრებას და მომხრეა თუ არა, რომ დაიდგას ქალაქში სტალინის ძეგლი. კატო, გისმენთ. მოგესალმებით. რაც შეეხება მოსაზრებას, რომ უნდა დაიდგას თუ არა ძეგლი, ჩემი დამოკიდებულება და მე ვფიქრობ, რომ უმრავლესობა ადამიანების, როგორც გორში, ასევე ზოგადად საკრებულოშიც, დამოკიდებულება იქნება ასეთი, რომ ძეგლი არ უნდა დაიდგას. რაც შეეხება დღევანდელ დღეს ვესაუბრებით საკრებულოს წევრებს, დისკუსიის რეჟიმში გვინდა, რომ თითოეულმა ჩვენგანმა არგუმენტები წარმოადგინოს, უნდა დაიდგას თუ არა ეს ძეგლი. რატო მე არც მესმის, რატო განიხილება, რატო უნდა განიხილებოდეს? იქიდან გამომდინარე, რომ კანონსაც ეწინააღმდეგება ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ იმას, რომ თუ ვინ იყო სტალინი და მისმა რეჟიმმა რა შედეგები მოუტანა საქართველოს, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოსაც კი. მოკლედ, მე იმედი მაქვს, რომ ჩემი პოზიცია არ არის უმცირესობაში, რა ოპოზიციაც მე მაქვს, ეს არის უმრავლესობა ადამიანების აზრი, იმიტომ რომ ასეთი აზრი უნდა ჰქონდეთ, ვფიქრობთ, ადამიანებს, რომლებსაც სურთ, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობდნენ და მათი ღირებულებები ემთხვეოდეს დემოკრატიული ქვეყნების ღირებულებებს.